მოკლედ მეგობრებო, ვაკეთებ ბისკვიტს 4-4 კვერცხისგან, ანუ 20 დიამეტრიანია მგონი. 20 დიამეტრიანი ეს ჩემი ფორმა. არც დავკვირვები ვარ. აწერია თუ არა ზომა, რაზე მისვლი. 4 კვერცხის ცილა, ციკვი მარილი თქვენ ჯოულებრივად. მერე ვამატებ 1 ჭიქა შაქარს. იქეთ ნახევარს. მე ცალკე ვთქვებ გულს. ჩავამატე ცილი ალმასას. ხო, აქ უკვე გაგრძელება ვიდეოს, მეგობრებო, იქ მეგონა თურმე რო დავაპაუზე ვიღებდი და აქ არის უკვე 2 პორცია. ანუ 2 ბისკვიტი გამოდის ახლა ამ ცოლისგან, რაც არის 8 კვერცხი, ჩვეულებრივად 3 ჭიქა შაქარი, 8 კვერცხი როცა არის. ანუ 2.5 წყობნის გააჩნია შაქრის სითბოს. ხო, იცი ზოგი არ არის ძალიან ტკბილი, ზოგი ტკბილია. აქედან გამომდინარე თქვენ თვითონ თქვენ გემოვნებაზე გააკეთებთ. 2 ჭიქა ნახევარ ფქვილს უშვრები, კაკაოს ბლომად უშვრები, რომ მე მიყავს. რა არის ზედი? ძალიან ბევრი კაკაოთი და ცოტა მოქირავარი ბისკვიტი მიყავს. მაგრამ მაშინ ფქვილის მასა უნდა დავაკლოთ, რომ არ გამოგივიდეს ბისკვიტი მაგარი. ზეთი ჩვეულებრივად, მეგობრებო, როცა 8 კვერცხს, ანუ აკეთებთ ჩვეულებრივად 4 სუფრის კოვზი, მაგრამ როდესაც 4-4-ს ვაკეთებდი, 2 სუფრის კოვზი იქეთ, 2 აქეთ. ანუ 4-ს ვყოფ რა. დიდი ალუმინის ტაფა გავაცხელე, ეგ ფორმაც გავაცხელე და ქაღალდი ჩავაფინე და აი ესეთი გამოვიდა. ცომი გავყავი, რა თქმა უნდა, ორ ნაწილად. 3 ბისკვიტი გამომივიდა, აქ გოდეს ეკლერი გავასინჯე. მოეწონა ძალიან. თხილით მოვთე ტორტი, იმიტომ რომ დიმას თხილიანი უნდოდა. კრემი ძალიან მაგარი გამოვიდა. არ ვიცი ავტვირთე თუ არა ვიდეო კრემს. არ მახსოვს. კომპლეტ 3 ბისკვიტი გამოაცხე, მეგობრებო, მაგრამ გამომივიდა 1.5 ტორტი, იმიტომ რომ მესამე ბისკვიტი გავჭერე შუაზე და მოვთე ჩვეულებრივად. ძალიან კაი გამოვიდა. 1.5 ტორტი გამოგვივიდა. აი ნახეთ, მეგობრებო. აი. ესე გამოიყურება ცემი ტორტილია, მეორეც ესეთი, ანუ სამფენიანი მინდოდა, მაგრამ ძალიან მაღალი გამოდიოდა მერე და ამიტომ იმ ერთისგან 1.5 ტორტი გავაკეთე. ძალიან მომწონს. აი ნახეთ. ნახეთ როგორი რბილია. აი უყურე. ფუმფულა. ფუმფულა, აი. როგორ სიმართლე თქვი როგორია? მეც მივით მე. კარგია ბოტინე და გამიდე. კარგია? აია. ჯერ ბოლომდე ჭამის. და მე იქნება კაი. და მე იქნება. აი მე ჩალი რო გამიშკრება. გამაჯია. ეკლერებზე როგორ თქვიდე? როგორია? კაი. თქვიდა? მადაგონის ლერებზე უკეთესია.
გოდე ცოტა იქეთ მიბრუნდი დედიკო. აი, აი, ორივე ერთნაირად რომ დავიჭირო. მიდი დეი ბოლომდე უნდა ჭამო მაგი. მარა აკვირო არ ამტკენს ის ტორტი რომ კიდე ნადაგონში ქმის უტკენ. თან ცივი. ორი მაგარია. აი მეტად. თუ ბევრ შეჭამ გამოგიცხებ ხოლმე და ეხა თუ ნახავ რომ არ შეჭამ ამას მთლიანად საერთოდ არ გამოგიცხობ აწირო მოვარ მოხვალ მოვარ ხვალ შეიძლება გავათავო და არებო ამ ვიდეოს გამოსვლის მერე ლაიკი უნდა დაუდო დიმას მოკუპანგი იქნება ეს როგორ შეჭამს მუხა ის სალფეთკი მიაწოდე ნახე ის ყველიც არ უჭამია ხომ იდაყველი ნახე მამაცი ეს ეკლერიც ძალით ვაჭამე ტორტს ძალით არა უჭამ ცაცარდა არა აი აქ ალა აქ ამანდი მოგიდა არ გინდა შენს გასინჯო ხადია ხადია შენთან მიირთმეს დიმამდე და მიტოვე ცოტა ხან დე ადამტო გამხეთქავ მოხრან ისინი სველები იყო სანდა დე გარეცხილები ოჩა ხდით. აი, ერთი ნაჭერი ცოტა, ერთი ორი ლუკმა დაგჭა. კრემიც მიაყოლე? მარა. მე ბოლოში მარტო კრემი დაგჭება, დეი. მე დაკრემს. აი ეს. სახადა დიმა. რა არის? სახადა დიმა. ესეც გაგუნდეს. ამათ ვერაფერი ვერ გაუძლებს მე. უტყვი გონიათ ყველაფერს ამტრევენ. აი ყოჩაღი ბიჭი ვის თხილია მს ყველა მაგითო დავაყარე ამ ერთი თხილი მუხა წყალი დაუს კოკოლა თუ მირინდა რაო მენდა მირანდა კიდე მირანდა ა ბენზენია ა ბენზენია რა კი მო? ე, ასე დიალო. ასე. ტოპ.